ცნობილი. Тбилисис мэрида адгилобриви хелисуфлебис цармомадгенелта нацили хелисуфлеба зецолаши аданашаулебс ганцхадеба мат састомро шератон метехи палаши гаакатес садац адгилобриви твитмартвелобис эронули конгресси мимдинареобс конгрессе зиритади ганхилвис тема арчевнебис шемде ганвитаребули мовленебия тамта джанадзе дилидан имқопеба конгрессе да исахва пирдапир этерши чагвортеба тамта деталебс деталеби гвитхари ту шелеба рогор мимдинареобс конгресси да дасрулда ту ара ис укве деха адгилобриви твитмартвелобис эронули конгресси укве дасасрулс ახლოვდება გამოსვლები ერთმა და აღნიშნავ რომ დემოკრატიული განვითარებისთვის ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის აუცილებელია ადგილობრივი თვითმმართველობების რეალური დამოუკიდებლობა გაჩნდა ინიციატივაც იმასთან დაკავშირებით რომ შეიქმნას ევროსაბჭოს წარმომადგენლობაში სპეციალური ჯგუფი რომელიც ერთი წლის მანძილზე ადგილობრივი თვითმმართველობების შეგანვითარებულ მოვლენებს მონიტორინგს გაუწევს გარდა ამისა საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები და თვითმმართველობების წარმომადგენელთა გარკვეული ნაწილი ცენტრალურ ხელისუფლებას ეწოლაში ადანაშაულებს ძალიან მნიშვნელოვანი ასეთ დროს ამ კონგრესის ასეთი მასშტაბური ჩატარება. აქ ძირითადად განხილება ყოველთვის თვითმმართველობის საკითხები მიმდინარე ეხლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმიტომ რომ თქვენ ყოველდღე ხედავთ კადრებს როგორ ხდება შენობების ბლოკირება, პიკეტირება, სკამების გადმოყრა ფანჯრებიდან ადამიანები ვერ ესრულებენ თავის მოვალეობებს ანუ საკრებულებიდან მიზანმიმართულად ყრიან ნაციონალური მოძრაობის წევრებს ჩვენ ვაპირებთ სწორედ ამ საკითხების დაყენებას და განხილვას ეს უკვე გააკეთა ქალაქ თბილისის მერმა იქნება ჩემი გამოსვლა საკრებულოს თავმჯდომარის შეხვედრა რომ ჩვენი ხმა გაიგონ კარგად აღმასრულებელ ხელისუფლებაშიც და საერთაშორისო ორგანიზაციებშიც. მაქსიმალურად ვცდილობთ რომ დავცდილო კიდევაც რომ იყოს მინიმალური ურთიერთობა მეცნიერების სპეციალისტებთან, მეცნიერების ხმამდე დაშლილი, იმიტომ რომ არის ასტა კვეტები, სადაც ჩვენ უნდა ვითამაშოთ, უნდა გავღმობდით თანამშრომლობაში და ეს პიოლეში ჩემს მინისპორტის მინდა რომ მოერგოს იმ შემთხვევაში იმ კუთხით რომ საჭირო თემაა რომ მოსახლეობა მარიზოს არის კოლაფსი და ჩვენ ზადავთ პირადად ზადავთ სიტუაციაზე თანამშრომლობა და იმუშავოთ სხვა ხელშეკრულებით ეს სხვა გორად აღიქმება რომ გონდეს ეს პრობლემა ბრალდებას რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილე გამოეხმაურა შეთამურული აცხადებს რომ ცენტრალური ხელისუფლება ადგილობრივი თვითმმართველობების რეალური დამოუკიდებლობისთვის ყველაფერს აკეთებს და მისითმით პრობლემას ქმნის ის ფაქტი რომ თვითონ პრობლემების შექმნას ცდილობენ ადგილობრივი თვითმმართველობების წარმომადგენლებში მომუშავე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ჩვენ შევქმნით სამინისტროში ჩეველთა საბჭო ანუ ჯგუფი რომელიც საკმაოდ მრავალრიცხოვანია და უკვე ვიწყებთ იმ რეფორმაზე მუშაობას რომელიც და განხორციელდეს თვითმმართველობებში, რათა მათ მიეცეთ დამოუკიდებლად ფუნქციონირების საშუალება და ისინი არ იყოს რაღაც პოლიტიკური ინსტრუმენტი ცენტრალური ხელისუფლების მიერ წინასაარჩევნოდ გამოყენებული. ანუ ჩვენი მიზანია რეალურად შევქმნათ საკანონმდებლო ბაზა, სადაც იქნება კომპეტენციები გამიჯნული, სადაც იქნება ფინანსები გამიჯნული, სადაც იქნება კონება გამიჯნული, სადაც იქნება ზედამხედველობის საკითხები განხილული, რაც ცენტრალური ხელისუფლება ადგილობრივ, ვთქვათ, რეგიონში ანხორციელებს, ანუ ეს ყველაფერი იყოს კანონით გაწერილი და ეს ყველაფერი იყოს შესრულებული. თავისა და მარტვილი საკრებულოს თავმჯდომარეები დაინტერესდნენ იმ ფაქტით, თუ ვინ აგებს პასუხს მარტვილში განვითარებულ მოვლენებზე. საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ უკვე ორი დღეა მარტვილის გამგეობა პარალიზებულია, მოსახლეობის ნაწილი მოითხოვს ადგილობრივი ხელისუფლების ცვლილებას. ამ კითხვაზე პასუხს ჩვენ ჟურნალისტები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სავარაუდოდ რამდენიმე წუთში რეგიონული განვითარების კომიტეტის თავმჯდომარისგან გიე ჟორჟოლიანისგან მივიღებთ. მადლობს თამთა ჯანაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი პატაზა